TBC მცავს უკვე მეოთხედ გრეის ჰოპერის დაჯილდოება გამართა, რომელიც ტექნოლოგიებში ქალების ჩართულობის წახალისებას ისახავს მიზნად. ღონისძიებაზე 5 ნომინაციაში 5 გამარჯვებული ქალი გამოვლინდა და თითოეულ მათგანს 10,000 ლარის ოდენობის გრანტი გადაეცა. სტუმრებთან ერთად ვაგრძელებთ ახალ დაჯილდოების მნიშვნელობაზე საუბარს სტუდიას თამთა კუპრაძემ, TBC სტრატეგიული კომუნიკაციების ლიდერი და ნათია სირბილაძე, ექსაქტროს საქართველოს ოფისის აღმასრულებელი დირექტორი და გრეის ჰოპერის ერთ-ერთი გამარჯვებული ის შემოვედენ საქმიან დილას სტუდიას. მოგესალმებით. მოგესალმებით. გამარჯობა. მადლობა მომზადებისთვის. გილოცავთ. მადლობა. გამარჯობა. გილოცავთ წარმატებულ ჩატარებას ორიჯერს. მადლობა. როგორ გავზომოთ ახლა ეს წარმატება? თქვენ გადმოგვეცით. ჯერ და ჩვენ რამდენიმე კითხვა შეგაშველებთ. აუცილებლად. სამსაზონთან მიმართებით. პირველ რიგში მეოთხე წელია, როგორც აღხსენა უკვე ნინომ, მეოთხე წელია ვატარებთ ამ ღონისძიებას. თავიდან დავიწყეთ USAID-ის ეკონომიკური უსაფრთხოების პროგრამასთან ერთად, მაგრამ წელს უკვე სრულად გადმოიბარა ამ პროექტის მართვა TBC-მ და ძალიან მოხარულები ვართ, რომ ამხელა ნდობა გამოგვიცხადა USAID-მა. წელს ჰქონდა რეკორდულად დიდი რაოდენობის განაცხადების შემოვიდა. რაღაც მომენტში დარდობდით, რომ იყო თუ არა საკმარისი რაოდენობის ქალი ტექ ინდუსტრიაში იმისთვის, რომ განაცხადი შემოვიდანა. ანუ დავფიქრდით ამაზე, რა იქნებოდა თუ არა, ანუ წარმატება განისაზღვრება იმით, თუ წლების განმავლობაში დინამიკაში რამდენად გაიზრდება განაცხადების და დაინტერესება აპლიკანტების მხრიდან და წელს ჰქონდა რეკორდულად დიდი რაოდენობა, რაც ნიშნავს იმას, რომ ასეთი ღონისძიებები ძალიან წაახალისებს ქალებს და მეტ მოტივაციას აძლევს, რომ დასაქმდნენ ტექ ინდუსტრიაში, დიდი მიღწევები ჰქონდეთ და მათი აღიარება ჩვენი საქმეა უკვე. ფიქრობ, რომ წარმატების მთავარი საზღვრელი არის ის, რომ ძალიან დიდ ღირებულებას ქმნის ეს ღონისძიება. პირველ რიგში ქალებს აძლიერებს, ქალების ეკონომიკურ საქმიანობას, ქალებს ტექნოლოგიურ სფეროში და ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს ESG მიმართულება ვითარდება ამ პროექტის საშუალებით და ეს ქალები უფრო და უფრო ინტერესდებიან, რომ ტექ სფეროში დასაქმდნენ. წელს დაჯილდოვდა 10? წელს 5 დაჯილდოვდა, სულ 5 კატეგორია გვაქვს და იზრდება. თავად კატეგორიების რაოდენობა არ გაგვიზრდია, მაგრამ გავზარდეთ შინაარსობრივი არეალი და რაღაცა შევცვალეთ კატეგორიების. მარტო ტექი არ არის, ახლა უკვე STEM-ზეც გავედით და რაღაცა ძალიან მნიშვნელოვანია, რომ შინაარსობრივი არეალი და დაინტერესებაც ამ პროექტის მიმართ ნელ-ნელა იზრდება. ნათი, თქვენი ნომინაცია დაჯილდოების მთავარი რაიც რაც იყო, რაც გახდა ექსაქტროს შემთხვევაში, რა არის? ტექ ლიდერი. ტექ ლიდერი. ხო, საკადაც მქონია, რომ ეს პროექტი ერთ-ერთი წარმატებული და ძალიან უწყობს ხალხს ქალთა გაძლიერებას ტექნოლოგიების სექტორში, რაც ძალიან მნიშვნელოვანი არის. და უშუალოდ ჩემი ნომინაციის შესახებ, როდესაც დამეჯილდოვეს, მაშინაც ვახსენე, რომ ერთი, რომ არ ველოდებოდი, მეორე, რომ არც ვაპირებდი საერთოდ მონაწილეობის მიღებას. პირიქით სხვებს უწევდი რეკომენდაციებს და რაღაც სხვამ გააკეთა ნომინირება, ეს იყო ძალიან დიდი წახალისება და ძალიან მნიშვნელოვანი იყო, რომ იმ საქმეებს, რაც ყოველდღურად ვაკეთებ, რასთანაც შეხება მაგრის ის მჯერა და რაზეც დიდ რესურსს დებ, რაღაც აღიარდა და გაესვა ამას ხაზი. ეს იყო ძალიან მაგარი. მოყვეთ, რა საქმიანობს ExactPro, რა წარმოადგენს ის საქართველოში, რა პროექტებს ახორციელებს აქ? კომპანია ExactPro 2018 წლიდან შემოვიდა საქართველოში ხელოვნური ინტელექტის მიმართულება აქ ტესტირების სექტორში. ანუ პროგრამულ უზრუნყოფის ტესტირებას ვახორციელებთ ფინანსურ ინდუსტრიაში. ჩვენი კლიენტები არიან ფინანსური სექტორიდან, მსოფლიო ოცეულიდან, სხვადასხვა ქვეყნიდან დიდი მოთამაშეები და 2018-დან უკვე, როგორც ახსენე, საქართველოში გვაქვს ოფისი, ვცდილობთ გავიზარდა და ახლობით 300-მდე თანამშრომელი ყავს და ბევრ სხვადასხვა აქტივი. 300? 300-მდე. და ბევრ სხვადასხვა თემასთან გვიწვევს შეხება. ჩემს ყოველდღიურ თემაშიც ბევრი სხვადასხვა მიმართულება არის ჩართული, რა თქმა უნდა. ამის გარდა, ExactPro-ს გარდა კიდევ არის JavaScript-ი, ეს არის ტესტერთა საკვალიფიკაციო საბჭო და 2019-დან უზრუნავთ, რომ ტესტერების მიმართულება წინ წავიდეს. აი ხა თუნდაც სექტემბერში ღონისძიება გვექნება და ჩვენც ესეთი რაღაც საუბრობ წელი გვიწყეს. ნათია, არის თუ არა AI, ხელოვნური ინტელექტი, ისაც თვალსახად მზარდია საქართველოში?
Temidan საქართველოს პრიზმაში, აი ეს უფრო დამაინტერესებს, ახან 2-ად უკვე მე-5 წელიწად, მე-6 წელიწადია საქართველოში ოპერირებ. Დიახ, რეალურად ჩვენს განვიცადე ტრანსფორმაცია, როგორც ალბათ ყველა კომპანია ტექნომართულებით. დღეს ალბათ ყველა საუბრობს ხელოვნურ ინტელექტზე და ყველა მჯერა რომ გადის ტრანსფორმაციას და მიდის ამ მიმართულებით. ხელოვნური ინტელექტი მგონია რომ ყველა სფეროში შევიდა, ანუ შედის ნანელა ჩვენთან, შეიძლება ესე თქვას. ძალიან მიხარია ხოლმე რომ ბევრი სტარტაპი ცდილობს წამოვიდეს საქართველოში, სხვადასხვა ორგანიზებებზე, სულ სხვადასხვა სტარტაპებს ხდები და ძალიან მიხარია ეს. არ აქვს მნიშვნელობა, შეიძლება იყოს მედიცინის მიმართულება, იქ იყენებდნენ, შეიძლება თუნდაც ტესტირების ხრივ ხო, რასაც ჩვენ მუშაობთ, იქაც ხელოვნური ინტელექტის მიმართულება არის და ეს არის განვითარება და ეს არის რეალურად ის მომავალი, საიდანაც მივდივართ. ერთია რომ დინამიკაში რასაც უყურებთ გრეის ჰოპერის დაჯილდოების პარალელურად რო რიცხვი იზრდება ქალები ტექნოლოგიებში, მაგრამ რამდენად მრავალფეროვნება არის მიმართულებებში, რასაც ირჩევენ ქალები აი ამ ტექნოლოგიებში ყოფნის დროს. ტექნოლოგიური სფერო ზოგადად ვითარდება და შესაბამისად ქალებიც, არამხოლოდ ქალებიც, ის ადამიანები, რომლებიც ამ სფეროში არიან დასაქმებულები, ფეხს უწყობენ თავად ინდუსტრიის განვითარებას. ჩვენ გვაქვს 5 კატეგორია ამ ეტაპზე და მრავალფეროვნება საკმარისად მაღალია ამ კატეგორიებში იმისთვის, რომ ყველა მიმართულება დავფაროთ, რაც ტექნოლოგიებში არის. AI ჯერ გამოყოფილი ცალკე არ გვაქვს, მაგრამ ზოგადად ტექი მომავლის ინდუსტრიაა და აუცილებლად ვიცით, რომ განვითარდებით და უფრო მეტი კატეგორია გვექნება სამომავლოდ, რომ მეტმა ადამიანმა შეძლოს თავისი პოტენციალის გამოვლენა და სრულად გამოვლენა. ერთსაც ვიტყვი, რომ თავიდან ეს არის ქალებისთვის შექმნილი. ეს ღონისძიება ქალების და წასახალისებლად და მათთვის მოტივაციის მისაცემად, იმიტომ რომ ჩვენ გვჯერა როგორც ბრენდს და როგორც კომპანიას, რომ არც ერთ ბრენდს და არც ქვეყანას მომავალი არ აქვს, თუ მის მოსახლეობის ნახევარი არ არის სრულად ჩართული ეკონომიკურ საქმიანობაში და რადგანაც ტექნოლოგიები არის ეკონომიკური საქმიანობის ქვაკუთხედი, მომავლის ინდუსტრია, ჩვენთვის მნიშვნელოვანია რომ ქალები გაძლიერდნენ. ჩვენ გვაქვს ჩვენ ბაზაზე, TBC-ს ბაზაზე არის ცებობს IT აკადემია, რომელსაც ყავს ამ წუთას 3400 კურსი დამთავრებული და აქედან 47% არის ქალი, რაც არის წარმოუდგენელი ციფრი. TBC-ში არის 70%-ზე მეტი ქალი დასაქმებული აქედან ტექნოლოგიური მიმართულებით. ზოგადად, ანუ TBC ზოგადად ტექნოლოგიურ კომპანიად პოზიციონირებს ბაზარზე. ამიტომაც არის, რომ ჩვენთვის ეს გასაკვირი არ არის, მაგრამ მარტო TBC ხო არ არის ამ ქვეყანაში რამდენი კომპანიაა და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ისინი წავახალისოთ და მოტივაცია მიუცეთ, იმიტომ რომ ძალიან სტერეოტიპულია ზოგადად ტექ ინდუსტრია ქალების მიმართ და ეს სტერეოტიპი ნელ-ნელა ინგრევა, წარსულს ბარდება, ისტორიას ბარდება და წელს აი როგორც გითხარით, რეკორდულად მაღალი განაცხადების რაოდენობა მივიღეთ, რაც ძალიან გვახარებს ყველას. თან ბევრ სხვასაც გაუწევდიო რეკომენდაციას პროცესში, ვიდრე ჩამოყალიბდებოდით, რომ თავად მიიღებით მონაწილეობას. ნიშნავს თუ არა ეს თქვენი გადმოსახედიდანაც, რომ ტექ ლიდერი ქალების რაოდენობაც მზარდია, რაც ყველაზე ბუნებრივად ამსხვრევს სწორედ იმ სტიგმას თუ სტერეოტიპს, რაზეც თამდაკუპრაძე საუბრობდა. ნამდვილად, ერთი რომ რაც თამთამ ახსენა, სწავლის მხრივ სტუდენტებს რო ყურებ, უფრო მეტად და მეტი მოდის ქალი, გოგონა უკვე ამ მიმართულებით, ძალიან მიხარია. რაც შეეხება მე ვისაც უწევდი რეკომენდაციებს, მე ვიტყვი რომ არ ვიცი რამდენად ჩაერთენ ამ პროცესში. ქალებს გვეკლია ცოტა ეს თვით დაჯერებულობა და გვჭირდება, რომ აი, რაზეც მუშაობ, რაზეც აკეთებ, გააკეთე შესაბამისი განაცხადი, მათ შორის მეც.
ამიტომ ვცდილობდი, რომ მათთვის გამეწია რეკომენდაცია, ჯერა ის რა თემებზეც მუშაობენ, ძლიერი კანდიდატები გვყავს საკმაოდ ბევრი, უბრალოდ აი ესა წახალისება ჭირდებათ, რომ გამოჩნდეთ. ნამდვილად ეს დავამატებ, რაც ნათიამ თქვა, რომ განაცხადების უმეტესობა სხვა მწარადგინა. ანუ სხვა მწარადგინა ის, ვინც გახდა საბოლოო ჯამში ან ფინალისტი, ან გამარჯვებული. თავად წარდგენენ, მისგან თავს იკავებენ, იმიტომ რომ არ აქვთ გამბედაობა. ამიტომაც არის საჭირო, რომ წახალისდნენ ეს ადამიანები, გამბედაობა მოიკრიბონ და დაიჯერონ თავიანთი ძალები. ძალიან მაგრები არიან და არიციან თავად, რომ მაგრები არიან. მაგრამ ყავთ კარგი მეგობრები, კარგი კოლეგები, რომლებიც განაცხადებს აკეთებენ მათ სახელით. ნომინაციას უკეთებენ. მაგარი. მე მაინც დიდი იმედი მაქვს, რომ ტიბისის 100 წლევანდელი სულისკვეთება ჩაივლის, შეუმჩნევლად გულისხმობ და არ შემოვიფარგლებით მარტო ნათია სიბილაძის მოპატიჟებით და ქალების ნარატივის ჩვენი პროექტი მოიკითხავ სრულად და დეტალებში. Grace Hopper-ის ლევანდელ დაჯილდოებას, ყველა ნომინანტს და ყველა თემას, ცხადია ეს ყველაფერი მოხდება თამთასთან კოორდინაციაში და უფრო დეტალურად გავშლით გამარჯვებულებს, მათ ვინაობას, მათ პროექტებს და იმ კომპანიებს, რომლებიც მათ ქვეშ არის და ესეც ერთი პატარა აგური და შეშველება იქნება იმ თემებში, რადგან საუბრობდნენ ჩვენი სტუდენტები. დიდი მადლობა მოგზაურებს. დიდი მადლობა მოწვევისთვის. თანთა კუბრაძე, ტივისის სტრატეგიული კომუნიკაციების ლიდერი და ნათია სირბილაძე, ExactPro-ს საქართველოს ოფისის აღმასრულებელი დირექტორი.